ზოგადად ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ხატვა და თავისუფალი დრო როცა მაქვს ვცდილობ რომ ხატვით დავკავდე და ესე ვთქვათ ხატვით გამხიარულდე. თავიდან ვიყავი პირველ კლასელი, როდესაც დავხატე ადამიანი ჯოხებით ეგრეთ წოდებული და ჩემი ნახატი მშობლის სახლში არ მემიტანია, იმიტომ რომ შევწყვა ჩემი მშობლების. მეორე ნახატი როცა დავხატე, ან მიმანიშნებდა ეს ყველაფერი იმას, რომ სადაც ძალიან წვეროვანზე შორს იყო ნათალი წერტილი და მივდიოდი იმისკენ. და შემდეგ, ანუ როდესაც დავხატე ეს მეორე ნახატი, ხელოვნების მასწავლებელს ვანახე და ძალიან მოეწონა და პოზიტივი წამოვიდა, იმიტომ რომ მოტივაცია მომეცა და გამეგზელებინა ხატვა. შემდეგ ნახატების დახატვა იმდენაზე გავაგზელე, რომ 24 საათი ვხატავდი და მამაც შემს რომ ვანახე, ძალიან დიდი სიხარულე სილამაზე წამოვიდა, ესე ვთქვა და ძალიან შემაქო. და შემდეგ ერთ-ერთი ნახატი, რომელიც იყო ანუ ბეღურებიდან შემდგარი და დავხატე ფანქრით, ჩასწო ჩარჩოში და დღემდე არის ჩვენს სახლში ერთ-ერთ კედელზე გამოკიდული. შემდეგ ეს ნახატი ბეღურებიდან, რომელიც იყო შემდგარი, ჩარჩოში ჩამისვა მამაც შემო და გამოკიდა ჩემს ოთახში. ეს ნახატი ნიშნავდა იმას, რომ ჩემი პირველი ეგრეთ წოდებული შემდგარი და კარგი ნახატი გამოდგა საბოლოოდ. და შემდეგ სახლში მამაჩემმა მომიწყო თავისი ინიციატივით აუქციონი, რომელიც შედგებოდა ჩემი ნახატებისგან და ძალიან დამაინტერესა და აქედან წამოვიდა ნახატების გახატვის სურვილი და მიზანი. ხატვის გარდა დავდივარ ცეკვაზე და ძალიან მომწონს, იმიტომ რომ როდესაც ცეკვავ, დიდ ენერგიას ვიღებ იმისას, რომ მე ეს გამომივა და ზოგადად ძალიან მომწონს და დიდ სტიმულს მაძლევს. 16 წლის ვიყავი, როდესაც ცეკვაზე შევედი და თავიდანვე მინდოდა ქართულ ცეკვებზე სიარული და მე როდესაც მივხვდი რომ ქართული ცეკვები კარგად ვისწავლე და შემდეგ თანამედროვეებიც მინდა და სახლში ვცეკვავდი და ძალიან მომწონდა და ეხაც ვაგრძელებ ამ ყველაფერს. სკოლაში ძალიან მიყვარს ქართული ენა, ასევე ბუნება და მათემატიკა. ძალიან კარგი მასწავლებლები მყავს და მე მგონია რომ მათი დამსახურება რომ მე ასე კარგად ვწავლობ ამ საგნებს. სკოლაში ზოგადად მიყვარს ძალიან მეგობრებთან ერთად ყოფნა და დიდ დროს ვატარებ მათთან. ძალიან კარგია და მგონია რომ სკოლა ის ადგილია, სადაც ძალიან ბევრი ადამიანის გაცნობა და ასევე ბევრი ადამიანის გაგება შეგიძლია. ჩემთვის მეგობრობა არის ის ყველაფერი, რაც ანუ მოდის ძალიან კარგი ურთიერთობები. მაგალითად, როდესაც ერთ მეგობარს გაუჭდებოდა მეორე დაეხმარება და ასევე რაღაცის გაკეთებაზე რომ არის საუბარი და ორივე ერთობრივი ძალით ამ რაღაცას შექმნის ან შეცვლის, თუნდაც კარგი რაღაცისკენ. მაგალითად, ვიღაცას არ გამოდის, მეგობარს არ გამოდის ხატვა და რომ მიეხმარები და ანახე მას თუ როგორ უნდა გააკეთოს ესა თუ ის, ასე ვთქვათ, თვალი ან მაგალითად წარბი ადამიანის დახატვაში სიტყვაზე. ძალიან მიყვარს ხატვა და ვფიქრობ, რომ გავხდები ერთ-ერთი წარმატებული ხატვარი, რომელიც ვფიქრობ, რომ მე შევცვლი, იმიტომ რომ ყველა ადამიანს ეცვლება გემოვნება და ალბათ მე გავხდები ვეტერინარი, იმიტომ რომ ასევე მიყვარს ძაღლებიც და ძაღლებზე ზრუნვა ზოგადად. სპორტიდან ძალიან მიყვარს კალათბურთი და ასევე ფრენბურთი. ორივე ძალიან დიდ სიამოვნებას მაინიჭებს და ვფიქრობ, რომ მომავალში რომელიღაც სპორტზე მაინც შევალ და წარმატებას მივახდე იმ სპორტში. დროში მოგზაურობის საშუალება რომ მქონდეს, ვიმოგზაურებ მოსასაკუნე საქართველოში, რადგან ძალიან მაინტერესებს როგორი დრო იყო და რა ხდებოდა. და ასევე მაინტერესებს როგორ იყო თამარ მეფე ან ნებისმიერი ქართველი მეფე, რომელიც მართავდა საქართველოს. საქართველოში რამდენიმე კანონს შევცვლიდი, იმიტომ რომ ზოგიერთი კანონი არის ისეთი, რომელიც არის ჯანმრთელობისთვის მაგალითად საზიანო ან თუნდაც ცუდი. მაგალითად შევცვლიდი თამბაქოს მოხმარებას, იმიტომ რომ თამბაქო არის ადამიანისთვის ძალიან მანდებელი და ძალიან ბევრი ადამიანი არის მის გამო გარდაცვლილი. თუნდაც ფილტვების დასუსტების გამო და თუნდაც სიცოცხლის შემოკლების გამო. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, პირველ რიგში ადამიანებს გავუხანგრძლივებდი სიცოცხლეს და ბევრ კარგ რამეს ჩავანაცვლებდი ძალიან უკეთესი რაღაცეებით. ჩემზე პატარა თაობას ვეტყოდი იმას, რომ დაუჯერონ დიდებს, რადგან დიდებმა მათ უკეთესად იციან რა უნდა გაუხარდებათ მათ და რა იქნება მათთვის უკეთესი და დიდ თაობას ურჩევ იმას, რომ პატარა თაობას დაგვიჯეროს, რადგან ხანდახან ერთი ორჯერ მაინც მათზე უკეთესად ვიცით რაღაც. საქართველოს იმიტომ მიყვარს, რომ საქართველოში არის განსაკუთრებული მიწა, რომელიც არის, მგონია რომ არის ხვთვისგან დაძოცვილი და ზოგიერთ ქვეყანას არ აქვს იმის საშუალება, რომ ესეთი კარგი და ლამაზი ადგილები ნახოს, როგორც საქართველოს აქვს. და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგი ლამაზი ქვეყანაა სოფლიოში.